ბადრი პატარკაციშვილის მკვლელობის მომზადების ფაქტის გახსნაზე დღეს საქართველოს პროკურატურაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს. უწყებამ პატარკაციშვილის საქმის მთავარ მტკიცებულებად ორი ფარული ჩანაწერი წარადგინა. საგამოძიებო უწყებამ 2007 წლის თებერვლის დათარიღებული აუდიო ჩანაწერი გაასაჯაროვა, რომელზეც კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მაღალჩინოსნებისა და პატარკაციშვილის დაცვის წევრების საუბარია ჩაწერილი. ამ ჩანაწერით პროკურატურა ამტკიცებს, რომ კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მაღალჩინოსნები დაცვის გადაბირებას ცდილობენ. ახმარება მჭირდება. გადაწყვეტილია სააკაშვილის დონეზე რა, ოღონ რო შენ რა და ჩაიკალი თავში ეგა, თორე დაკარგავ თავს ჩემთან ერთად რა გაროჩი რა. ალორე. მე მაგას დავაკეთე. აი მე პროსტო ჩამოგითვალე რა, რა შეიძლება დაგხირდეს რა. ოვრების გაგება, სიგნალიზაციის შიტების ადაპენია, დაცვის განლაგება, პულტების ადაპენია. როგორ შეიძლება შეხედა საქმეს ვიდეო? სახელმწიფო ვართ ჩვენ, ვინა ვართ? შე ეხა დაჩაგრული ხარ თო? შე პროსტა ისა გაქვს რომ ბადრის დაცვაში ვინ შემიყლია ბადრი? ბიჭო, მაგის დედას შევეცი მე თო. სახელმწიფო ვინ არის? ჩვენა ვართ ხო? შინა გასაქმეთა სამინისტრო, გენპროკურატურა, პრეზიდენტი, ხელისუფლება, ჩვენა ვარ და ჩვენც ვიყავთ ახლა და ახლა იმისგან კერგი ლაპარაკები ხო? ვიღაცისგან. ეს სერიოზული საქმეა რა და სერიოზულ დონეზეა მიღებული გადაწყვეტილება. დაჟე კლიენტ აუზა შეუშვათ რა. გაზი. როგორ ისიც ვერ მითხრათ რა დათმო გასახის მოწამა. არა აქვს რაც გინდა და ჩვენ გვინდა ეხა იმან დათას ხეს აუთხათ იცი ჩვენ. აი ჩვენ დაგვაკავშიროს იმას ვინც გვაძლევს ამებას რა. და იმან უნდა ვარიანტები მუშაობთ რა. ხო. ო რა, არჩევ. შეიძლება თქვა საწონში შე საოთახში ძილის მოშიარო რაღაცა და მაგას ვიზა სუნთქვით რომ დაიმი. სასამართლოს მიერ გაცემული განჩინების საფუძველზე სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებისა და დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი მკვლელობის მომზადების ფაქტზე დაკავებულია კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თბილისის მთავარი სამმართველოს მეორე სამმართველოს პირველი სამსახურის ყოფილი უფროსი გიორგი მერებაშვილი, მეორე მთავარი სამმართველოს უფროსის ყოფილ მოადგილეს ლევან ქარდავასა და ამავე სამმართველოს მეორე სამსახურის უფროს რევას შიუკაშვილს კი ბრალდებები წარედგინათ. ამასთან პროკურორის ინფორმაციით გიორგი დგებუაძე ადასტურებს, რომ პატარკაციშვილის მკვლელობის მომზადების საკითხი მიხეილ სააკაშვილის მიერ იყო სანქცირებული. მე ვერ მივხვდი, ვერ გავიგე რა ქმედება განვახორციელე. თქვენს მიერ ჩამოთვლილი პირები ჩემთვის სრულიად უცნობია. წარმოდგენა არ მაქვს ვინ არის ეს. ან რა მოქმედება განვახორციელე მასზე საერთოდ ვერ ვხვდები. სამკითხებულებას არ ვიცი. მე არაფერს უკანონოდ არ ვახორციელებდი არასოდეს, არასოდეს უკანონოდ არ მომისმენია. თუ ხდება ხოლმე მაინც და მაინც არჩევნების წინ ჩენდარი ბრალის დაყენება. ეს პირველი შემთხვევაა რა, 29-ის ბრალის დაყენება, ოკრაში ყო არჩევნები საპარლამენტო. ეხლა დღეს გუშინ წამიგდენის ბრალი, იმიტომ რომ აგერ 11 დღეში ყო არჩევნები. და თურმე 2016 წელს ხონია ეს მასალა. ყველაფერი არის ფარციფიცირებული რა. ეს არის სირცხვილია, უნდა ვცხოვოთ. საკეში რომ ჩაიხედებით არა, უნდა შევრცხვით. დამასვე გავაკეთებ, გამიგეთ ყველაფერი. რაც შეგვიძლია ვიმაშა. იმას კარგად მოსწრო, იმას გავაკეთე. ბადრი პატარკაციშვილის საქმის ხელახალმა გააქტიურება მართველ გუნდს წარსული გაახსენა. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ მართველობის პერიოდისა და თანამდებობების მიუხედავად საქმეში არსებული მტკიცებულებების მიხედვით ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. განსაკუთრებით კი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც აღნიშნული საქმის სათავეში დგას. ჩემთვის ძალიან მძიმედ მოსასმენი იყო ის ჩანაწერები, რაც გამოქვეყნდა, იმიტომ რომ ამან განახსენა ის პერიოდი, რაც ჩვენ გავიარეთ და ის რაც უკავშირდება ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს, იმ სისტემას, რომელშიც ჩვენ ცხოვრობდით. ეს იყო ჩვენი სამწუხარო რეალობა და ამით კიდევ ერთხელ გამოჩნდა სახე სააკაშვილის, გვარამიას, ახალაიბეს და ასე შემდგომ. გასაოცარი და გასაკვირი არ არის ამაში არაფერი, რომ ასეთი
ასეთი ფაქტი შეიძლება და მომხდარიყო, არ ვიცი რა დრო დაჭირდებოდა ამის გამოძიებას და მართალი გითხრათ მე ამ ჩანაწერებით არ მექნება და ამ საუბრით არ მექნება. მხოლოდ შთაბეჭდილება, მე ეს ინფორმაციები მახსოვს, რომ მაშინაც მოგვდიოდა ჩვენ, რომ პატრაკაცეშვილის მკვლელობა მზადდებოდა და ამის თაობაზე იყო მათ შორის საჯარო განცხადებებიც. როგორც საგამოძიებო უწყებაში აღნიშნეს საქმეზე გამოძიება, დანაშაულის ჩადენაში მონაწილე სხვა პირთა დადგენა მხილების მიზნით ისევ გრძელდება. ოპოზიციაში კი მიაჩნიათ, რომ პატარკაციშვილის საქმის ხელახალი გახმაურება წინასაარჩევნოდ ქართული ოცნების მხრიდან მიზანმიმართული ქმედებაა.